მოგესალმები ძვირფასო მაყურებლებო. Მონოლოგს შეშფოთებული გიორგი ვაშაძის სიტყვებით დავიწყებ. ვაშაძემ განაცხადა, სოფელში რომ გაივლი, ადამიანს ვერ ნახავ, წყალი მოგაწოდოსო. ვაშაძეს კითხეს, ანუ სოფლებში ხალხი არაო? Და ვაშაძემ, არა, კაცო, ხალხი კი არის, უბრალოდ ნაცებს წყალს არ გვაწვდიან, ხო? Მე პირადად რამდენჯერაც სოფელში ჩავედი, წყალი არც ერთმა მომაწოდა და კვერცხი რამდენიც გინდაო? Ა ვერ დავკარგავო. Ერთ-ერთ ამორჩეველს საერთოდ ისუთქვამს თუმე ვაშაძისთვის სივი წყალი დალიეთო, ხო? მამუკა ხაზარაძემ ვაშაძის ნათქვამზე გააკეთა კომენტარი. Რა გაგიკვირდა, კაცო? დიდი ხანია ეგრეა. Მე ჩემი წყლით დავდივარ ხოლმე, ხო? Გუგავაც გამოეხმაურა ვაშაძის განცხადებას. წყალს რომ ითხოვს, საპონის აღებული გაქვსო? Აგარია გუგავა. ჩაუტყა. გავაგრძელოთ მონოლოგი ისევ ვაშაძის განცხადებით, რომელიც ამბობს. Სირცხვილი არ არის, რომ მიხეილ სააკაშვილი ციხეშია და ამდენი ადამიანი უმუშევარიო. Რამდენი ინვესტორს ჩამოიყვანდაო? თქვენ უნდა ნახოთ დღეში რამდენი ინვესტორი ურეკავს ხოლმე. ავიღოთ ბილეთი თუ ისევ ციხეშიაო. მიშას გამოსვლის შემდეგ ქვეყანაში ერთი უმუშევარიც არ იქნება. ინვესტორებს ჩამოიყვანს ქვეყანაში და უმუშევრებს გაიყვანს ქვეყნიდან. მიშა რომ გარეთ იყოს, ყველას დაასაქმებდა ციხეშიო. Კი, ასეთი რამ უთქვის. გადავიდეთ ახალ თემაზე. პარტია გირჩის წევრი სანდრო რაქვიაშვილი ამბობს. ხაზარაძე ისეთივე ბიზნესმენია, როგორიც მე ვარ იმპერატორიო. ამ განცხადების შემდეგ შეგიძლიათ სანდროს დღეიდან ალექსანდრე არც თუ ისე დიდი დაუძახოთ. ხაზარაძე გამოეხმაურა რაქვიაშვილის სიტყვებს და შეუთვალა თურმე აქედან. იმპერატორებზე აქცია გვაქვს ბანკში და გელოდებითო. თუ მამუკა ხაზარაძე ბიზნესმენია და სანდრო რაქვიაშვილი იმპერატორი, მაშინ მე სეისმოლოგი გიორგი გაბუნია გახლავა გადანაცვლა და მოგესალმებით. Ისე რომ ვუკვირდები, ესენი ისე ლაპარაკობენ. Ბოლოს არც გუგავა გამოდგება ნახდი სპაიდერმენი და მე ნახეთ თქვენ რა. Სამაგიეროდ ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმებს ბენდი ქართული შოუ ბიზნესის მხედართმთავარ გელა კნოლეჯის ხელმძღვანელობი. Დღევანდელი გადაცემა კიდევ უფრო მიუახლოვდება ქუთაისს ამჯერადაც, რადგან ჩვენთან მოვიდა სტუმრად უნიჭიერესი მომღერალი ქუთაისიდან ინდირა ჯგერნაე. აპლოდისმენტები. Მოგესალმები, ინდირა. მოგესალმები, დიდი ხანი არ მინახარ. დიდი ხანი არ მინახარ, სულ რაღაც ორი დღეა. Როგორ ახარ, ჩემო კარგო? მაგრამ გადაცემაში სტუმრის რანგში პირველად ხარ, ხო? კეთილი იყოს შენი მობრძანება. მე სულ მამღერებ ხოლმე შენ და ეხა ძლივს დამაჯი. მაგრამ როგორი ნახვები აქვს ხოლმე, მე იმ სიმღერებს, რასაც ვღერით ხოლმე. როგორი შეგეფერება? რა თქმა უნდა. შენ ეხა თუ მეტყვი, რა გვაქვს მედაშე საერთო? აი, ჩემსა და შენ შორის საერთო რა არის? Ძალიან ბევრი საერთო გვაქვს. Გარდა იმისა, რომ ბავშობა. კი. Გარდა პროფესია. პროფესია. საერთო მეგობრები. მეგობრები. ქალაქი საერთო, რა ვიცი. ხო და მთავარი. მთავარი. შენ გვარს ვამრავლე. ჩემ გვარს აგაბუნია. კი ბატონ, ეგ მაგარია. მაგრამ კიდევ რა გვაქვს ისე საერთო? ორივე ქუთაისელი ვართ და ორივეს მეგრული გვარი გვაქვს. ხა. ესე იგი, ქუთაისელი გაბუნია და ქუთაისელი ჯგერნაია. რა არის ეს? ასე შეიძლება. Მოდი ახლა ესეთი რამ, ესეთ თემას მინდა შევეხო. ანუ ინტერნეტში მაგალითად, როდესაც სტუმარზე ვეძებთ ინფორმაციას, სხვადასხვა სტატიებია და შენზე შეგხვდა რამოდენიმე სტატია ესეთი. შენზე ისეთებს. ხო, სკანდალური სტატია. ჭორმართალი და რაღაცა ეგეთი, ხო, უცნაური სათაურებით და აი მაგალითად ერთ-ერთი ასეთი არის ინდირა ჯგერნაიას, ინდირა ჯგერნაია ალკოჰოლის მოყვარულიაო. მართალია? არ არის მართალი. არ არის მართალი, კი ბატონო, ხო არა, იმიტომ რომ მინდოდა რომ დამეზუსტებინა მაინც მაყურებელსაც ცოდნოდა. რა არის მართლა, წყალი დამოხვედრა? ანუ როგორც ვატყობ, ტყუილია მეგობრებო, არ ყვარებია ინდირას ალკოჰოლი. ტესტი მინდა პატარა ჩაგიტარო, თუ არ იქნები წინააღმდეგ. Რომ გავარკვიოთ საბოლოოდ ამ კითხვაზე გავცეთ პასუხი. მე დავიწყე ფრაზას და შენ დააბოლოვე. გავამიდე. ალავერდის მადლი და ძალა შეგეწიოს.
Sodnia, ce baton. Gvesas, gvechamos, ești maneti arda gvechamos. Ui, raga, ok. Vins gaiaros, gamoiaros. Mai încuen gagui mergeți, gaga. Este sodnia, o la fel. Hana ira dar mai sodnia, absolut. Arsule bismere. Ah, na, hero gorgai mart, la tavit. Arsule bismere. Si tot cu zgactele. Kibaton, o clede ce e gisara, cu sodnia e sambal. Este aici, kide verti, este statia movikit, het jurnal și Sema tuara restoranșii simgherisas indiram restornis tumari. I, da, amas artumala, scogane ce mi-aș spune. Anu, armala, am pact. Scoata șoris. Sacemi, hoșen, semdi, da, mi-aș spune. Martla, scoata șoris, est, atia, da, Jimmy, ce moheul, i, jaki, saici, o daim, tu ai, tu ai, sindira. Hoda, rac, n-am sat, s-o dau, m-am nairiru, asta e naiv sahura. Jimmy, zeba, cu sau bar. Da im sahura da, da im sahuros, ki baton. Natko amigau, sa sebe, rom sitkva kacis mimart, ძალიან skeptikura tu ar ganskobilio. Ho. Anu, amasa sa dasturep. Ki. Anu, hoda ehas hota juri, si se ti kaci ari, ak musule. Amazur supro gagim garep, shemo indira. Te da rahauk. Hoda tu ci nahde gira ha shemova. Sa ce mi hoare. Am bagi shenga da tsute. Erthel ki kaus, na ce mi da meore tu sa ce mi a shenga da tsute, ce mo cargo. Mo bzandi tu sheizleba. Oh! Rogora Hart, ce mă ulamaze s-o mandilosano? Voge salve bat, schoure bit scandaluri, da, tavit ovaluri, ce mi ce-a fost ia mesaje. Vei bine asta, că țarie e iar mă usulua. Podiage. Sadi povest. Testu higai. Dolce da babana. Dolce da babana, rata iri pinma. Asta e. Anu, es, arciu, cni mă isuna. Asta e rog, ăla sus me ciuc evi, am ianț chore vas giver mevi. Băi, ce ai să șen dadi, hale, es, ăla sa apure. Apure, șen, mari da rog, zege, sunt ce am evi, are gai. Dai, ce ești, amra. Momis nu. Ara, ac, da, hrani. Amu, amu. Ies, mi kide, ori ata sormeci, da, kide, gai, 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 Amas, Gogu e bine. Gagwatsani, tavi rogor scandaluri pironeba, da, mogu e bine, ni scandaluri scorebi ce s-a făcut. Iseti scandaluri war, babi, biziko, sam șobiero și miro de sat, tavi bade. Zlo de sat, tavi bade. Sogbau, schuahua, ni mai știam cu ea, ima, adielaș, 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 mi-e scandal și gama cu ea. Pe razbe, zani seti tipi, mi-e razge, mi-e han scandal și war, han hara goul și war, razge, han bagdad și war. Ai, șen, se ghi, tu gaxos, mag, ai, pavșo, pavșo, ba, șen, ai, rogori, ico. Tutmetiț li sucan, tutmetiț li sucan, Jennifer Lopez, ma rodați, era presa și hoiți. Tap, adic, semeli, capso, Jennifer Lopez, magram, aracenso. Ne uicau, is. Taratu argace. Șeni rău uicau, gamu mai cendi. La oare gamu să cendi. Ha? Kiki, argamu ga cendi, ana. Jimmy, ce-ați spune băzăți cu itcare? Da, mama, nini de espresi, sigeni, juna este mi țere rău. Ce-a bovici să raga scandalul atați eu. Uistui scandaluri ce-ați spune bă? Uistui subrano tfilire i tuzi. Lase, ce-a gără. Ți-a Hogaia, matlia, matlia, matlia. Ai scandalul statiev tu ghizunii. Ki, interviu, omis le sertel interviu, no, Ciabovici, aris mohalate. Uela peris, pe gogo, ce mze. Mohalate, da, mecaltaneo. Rog, evige, indira, kiham, canada și ce vike ți dai. Am iscoat, apel și ei lor. Am iscoat, apel și ei lor. Da, canada și lor, da, uite, ca unii, ca lemze, da. Haltala, da, și o, halog, i-o, ce-a zis. Spata, așa, ori, zimdera, scandaluri, bar, hoda, istema, catehili, saheli, oile, bis, doamne, roze, rog, la panocop de televizor și mai spliu, strome, să te rămâi. Mere, isis, gaurțele, zabovici, o, isari, să ragața, zuel modulicațiu, presa și de aici era. Rumel gazeci. Rumel gazeci. Ei, să nu nahă, agera. Amaze, am de rame stuțat. E, soplis hore va și țărie, gamu agera. Soplis hore. Oh, schimba ciuna. Ai, anti-PR-i tu au gore, bia ce? Migața mami gora anti-PR-i, migața nazirala. Ro, iso, Ciabovici, eu, ari eu azartul i tamașe bismoharul. Ui, meu. Tu ghevige, indira ta, ico, ima șau dres da oacari. Tu țitels. Șau. Snobil ადამიანებთან თუ გახვეულ ხარ, ეხა სკანდალში ეგაც. ერთ-ერთი ივენტზე ვიყავი ნიუ-ჯერსში. Და ორგანიზატორი მეუბნება ჯაბოვიჩს სკანდალი გვაკლეო და სულ ტყვილა უკბინე დენი დევიტოს ხურზე.
Los Angeles, și Los Angeles, și cucea și Moldova, Rahuani, bici, Warba, și Suhișul, și Sugov, de perioadă. Moldova, da, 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 Los Angeles, da, da, Boston, da, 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 Momentul când a cheltuit metcii a cău, ic visat sustob de duali pa ico erti da meure șagira. Nu duali pa șagira, duali pa șagira la ce motiv gia da uitia. Vai. Cum ar scandali la șoșii? Scandali pe șoșii era gia tot cuva, tuto maxene televizor tu te ai. O va folia hagi. Scan romanebi tu conia scandali. Ați zi romi tu ყველა ფერი არის შეთითხნული, მაგიგე იგე. La is romanebi mkonia, bijoe. Rad schaha, Brett mi Cezare boda, Katy Perry stația unda, mi-am examinat, da, ciuca, magi, magi, artulit, magi. Spata choriș, ertel, imi stă la chorig amic de, scios cigaret mă ucide. Momentona. Momispine, via nastan tu conia șeheba. Mire ca usage, na, șbraițo, dieți, vă văzne. Ai, ce gom mitra. Martle, ce gom, azi gădă, otpoza o simbă, dacă zavagă. Mă n-am de mitra, magi da Riana. Age, raha, a, mire, ara, Riana. Egeți cadre, Riana. Nu-i dida, nu-i cadre, șe, Riana. Oh, gheța, broța, hoța, mi-o. Slauți leblat. Ce izi gindă, șe, tu lagi, Oriana! Ai nu cui rihar, ca să ierti vis. Ai, ca. Sulele. Deci, Oriana. Are ce ani tam am ipotul web de ido, adna clasic, da, am șale. Spata așa, Oriana, ce ai ca mega sac să viu. Ca sac să viu, ce mă și harul. Magazia și dați evide, dacă ți-a. Unde au ichido, dacă ți-a evide. Am să-mi se adze cu tai sos telefonul ore. Midi? Ca tu ai telefon, sa? Armindă. Armindă, ca să istoria. Alo, gamar, ciopat. Alo, Gisman, zine. Scosa, mi s-a. Gisman, ce mă? Gisman. Alo, nana, minda. Mere de ei, zine. Nana. Da, ce mă unde? Da, zine, așa, nana, și jobia. Da, da, veița, ca cerdi. Magazia și mi-u divoara camera ca țara. Să-i le-mi da. Uite, ca cea mă bătut cu asta, ar de aici. Sula e că heli cu la fel. Imaș Mario al Gagonu. Imaș Dardo, amas bavshi rana irad movanatli. Rana e kaci are. Qela pers kadrulobs ogund gagatsinos, mara kargi katsi. Indira, dres ekhla gasagebia kitkva pasuxi istoriebi skandaluri adamien, magram simgheris gareshe ro ver gagishveb akidan, magas kho khvdebi. Kho. Mere, raz shegvisruleb, raz gvimghere. Ra tkma unda. Ragața tradiția sau da, teset pe de așa, roi, ce mai cu tai spa cargat. Ai, roda, mere cam mici, da, ideea romă din rai, rai, rame, hoar, șoc, n-ai să tirați, chide, verti, ichne, bă, da, ce mai calac, este asta. Minta rom, dreș, ce mi-a nertat. Ba, da, vidi, mă duc, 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 Gratidão.
Mașase megobrebo, dres ჩვენს შოუს ამშვენებდა Indira Jgernai, აპლოდისმენტებით გავაკინოთ. Modi megobrebo, ახლა ცოტა ხნით ბავშვობაში დავბრუნდეთ. Ara kaco, rai fikret, araferi ara reula, qualaferi kargad aris, ubralot dges gadatsemashi movida chventan stumrat. Mari Katkhelidze, aplodismentebi! Მოგესალმები, მარიკა. მოგესალმები. დაგვიძველდა შენი სტუმრობა, ხუმრობები, სიმღერები, სათხარ, კაცო, ამდენი ხანი რო არ გვესტუმრე. ცოტა დიდი პაუზა მქონდა შემოქმედებითაც, მაგრამ როგორც იქნა, დაგიბრუნდით ახალი სიმღერა. გაეშვა, აღა ფლეიზია, პაუზა აღარ არის. ძალიან მაგარი. დარწმუნებული ვარ, ყველა ძალიან გაუხარდება ეს კარგი ამბავი. Მოდი დავიწყოთ ბავშვობიდან. სტანდარტულად ეგრე ვიწყებ და მე მოდივარ დიდობაში. კი ბატონო. 3 წლიდან მღერი. Sami წლიდან დაუფიქრე ხო. ხო, ხომართლა ეგრეა. რა კარგი ბავშვი ყოფილა. ფაქტობრივად შენ სიმღერებზე სხვები ხომ გაიზარდნენ, მაგრამ შენც გაიზარდე შენ სიმღერებზე, ესე გამოდიოდა. 3 წლის ასაკიდან სიმღერა ეხა ძალიან პატარა სხვათა შორის 3 წლის ასაკში შენ რომ ფილარმონიის დიდ სცენაზე გამოდიოდი, მე 3 წლის ასაკში მითხრეს რომ ესაა ფილარმონიაო, ვიცი ხო და ასე. კაცო, რამდენი ინფორმაცია ქცევი და მე არ მომწონს. ხო, ჩვენ ყველაფერი ვიცით, აქტერია რაღაცეები. ნახე, 3 წლის ასაკში დაიწყე სიმღერა და თოვლის ბაბუის თუგჯერო და მაგასაკში. დღესაც ვიჯერო. დღესა, ანუ ქართული ესტრადის და თოვლის ბაბუის ერთად გჯერო და ისეთ ასაკში დაიწყე სიმღერა. მარიკა, გადავიდეთ ახლა შენ სიმღერებზე. Ну, ყველასთვის საყვარელი და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სიმღერა შენი ქვეყანა აირია. ეს ქვეყანა აირია თუ არეული იყო შე რა გამღერებდა ახლა ის მითხარ მაგ მაშ სხვათა შორის ხო მაგ პერიოდში სხვათა შორის სტუდიაც მართლა გაიტანეს ყველაფერი რაც ტექსტ რაც ამ სიმღერის ტექსტში არის რეალურად ყველაფერი მოხდა მაშინ ჩაწერები გქონდა და ვერ ჩავწერეთ იმიტომ რომ გაიტანეს ეს სტუდია და აპარატურაც გაიტანეს ყველაფერი და ხტოს გაღიმებული მოკლედ ვა და ანუ ეს მე ჩააქსოვეთ სიმღერაში კი ყველაფერი მე უკვე კოტე ყუბანეიშვილთან ერთად მოხდა მოკლედ აი ამ ტექსტზე მუშაობა და ასე ვთქვათ ყველაფერი სიმართლე პრინციპში ხო რაც არის და იმ პერიოდშიც ნუ რაც არის რაც იყო ის სიმღერა რაც იყო ის სიმღერა და დღემდე მე მიხარია ძალიან რომ დღემდე ბევრ ძალიან კარგი მოგონება აქვს ამ სიმღერასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა კი რა თქმა უნდა დღესაც ძალიან დიდი მოთხოვნა არის დღემდე და სიმღერას იმიტომ რომ რაღაცნაირად ყველას გვაბრუნებს იმ დროში თან სასიამოვნო სიმღერა ნუ ნამღერი კარგია და გაიტანეს ეს სტუდია მაგრამ რაღაცა მაინც ეტყობა სასიამოვნო მე გეტყვი მაგას ეხა ჩაწერე სიმღერა ახალი ისა ქვეყანა დაალაგდა სხვათა შორის ფიქრობდი რომ ამის მერე თქვა იმ ხალ პაუზის მერე რაღაცა ისეთი ნე ჩავწერე რომ მე მგონი ცოტა გავლენასაც ახდენს ჩემი სიმღერა ახდენს მაშინ რომ არეული აირია და ეხა დაალაგდა ხო და აი ნახე ხო ახალი სიმღერა ჩავწერე მე და შენ ასეთი ტექსტი არის ანუ ეს უფრო არის სიყვარულით სავსე ეცხნება უფრო შეყვარებულ წყვილებს. აი ცოტა პრობლემას რო გამევლიან და მაინც ერთ კარტან რომ მიდიან, ხო ასეთი ფრაზა არის და სხვა შორის ამ ფრაზას დიდი ყურადღება მიექცა და აღფრთოვანება გამოიწვია, რითაც მადლიერი ვარ და მოკლედ ანუ სიყვარულით გავაგზავნე. ანუ სიყვარულით გააგზავნებ და მერე დაალაგებაზე შეიძლება ვიმეორებ რაღაცა ეგეთი ამბავი. აი გელასთან ერთად. ნახე, ქვეყანა აირია. ესე იგი თავიდანვე სიმღერით იყო ეს ანუ ჩაფიქრებული მარიკა და რეალობას ემთხოვდა თუ რამე პოლიტიკურ განცხადებას ჰქონდა ადგილი არა არანაირ პოლიტიკურ განცხადებას არ ჰქონდა ადგილი სხვა სხვათა შორის ეს შენი ჰიტი შენთვის არის ჰიტი და ზოგისთვის მიზანია რომ ქვეყანა აირია ამბავი და ასე რომ შენ ერთხელ თქვი გენაცვალე ქვეყანა აირიაო და მაშინვე აიტაცა მთელმა ერმა ეს სიმღერა და შალვანათელაშვილი 40 წელია მას იძახის მაგრამ არ უსმენს კაციშვილი ხო და უბრალოდ შენი სასემონოდო სასმენი იყო და შალვასი არა ესე იგი ნუ რა აღნიშნეთ ეხა შემოქმედებითი პაუზა იყო და ახალი ნამუშევარი მე და შენ წარუდგინე შენ მსმენელს. ჩვენი ეთერითაც რომ მოასმენინო ჩვენს მაყურებელს, მე მგონი არ იქნება ცუდი. დიდი სიამოვნებით, უბრალოდ მინდა აღვნიშნო რომ ეს სიმღერა არის ლილიკონემსაძის სიმღერა, ეს აუცილებლად საქმეა. ალბათ ლილიკოს.
Arrangeri pe cutnis Boriko Shchians. Voi gătiți Boris? Textul e cutnis Irina Sanikidze. Este chiar ce tu stai în sacorelia de minus, giga cuhian de studie și oba meschiastan. Kibato, ideni, Adamiani, moi gătiți sadra, ce am cu hemez, ce poți să-i bai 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 studie și. Tavari, iar istrom, șentan, mă vedi, ai am sunt garită, te disi paru. Ah, sunt genatul, mașin pol, gela mire, stumari. Ასეთ ვირფასო მეგობრებო, დღეს ჩვენ გვსტუმრობდა უმშვენიერესი და უნიჭიერესი მარი კათხელიძე. Აპლოდისმენტები გავაცილებთ.